Sandro Saina ia gana grțopste ki zonași mușaubas da mizgan movismet ravitare baat gălsa. Ეს დილიდან ბორჯომის ხეობაში, კერძოდ სოფელი დვარის მიმდებარე ტერიტორიაზე, სოფელი ჩიტახევიდან მოყოლებული იგრძნობოდა ძლიერი დაკვამლიანება, ვინაიდან გამომდინარე იქიდან, რომ ქარი არ იყო დღეს დილით აქტიური, ის ყველა კერა, რომელიც იყო მხრჩოლავი, მის გარშემო არსებული კვამლი მთლიანად იყო მოდებული, თებს ასევე ნაწილობრივ გადმოსული იყო გზის სამანქანო გზაზე, სწორედ ამიტომ ვერტმფრენებს სასაზღვრო პოლიციის არსენალში არსებულ სამ ვერტმფრენს მეტნაკლებად უჭირდა დღეს დილით მუშაობა, ვინაიდან იყო დაბალი ხილვადობა, სწორედ ამიტომ ისინი მეტად შეზღუდულ არეალზე მუშაობდნენ და ახდენდნენ ხანძრის ლოკალიზებას. ახლა რაც შეეხება უშუალოდ იმ ადგილს, სადაც ჩვენ მიმყოფებით, ჩვენ ბორჯომის მუნიციპალიტეტიდან გადმოვინაცვლეთ უშუალოდ ახალციხის მუნიციპალიტეტის მიმართულებით სლესის ციხის მოპირდაპირე მხარეს, მდინარის მეორე მხარეს, სადაც მეტნაკლებად ნარჩუნდება აქტიური კერა, ვინაიდან აქ ჯერ კიდევ ყველაფერი დამწვარი არ არის, ასევე არის მხრჩოლავი კერები, რომლებიც ქარის ამოვარდნის შემთხვევაში ნებისმიერ დროს შეიძლება კვლავ გააქტიურდეს. აქ გარშემო ჯერ კიდევ მუშაობენ საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის წარმომადგენლები, თუმცა მაინც შეიძლება ჩაითვალოს, რომ აქ მუშაობა არის უსაფრთხო, ვინაიდან ჩვენ ვიმყოფებით აქ, ჩვენივე უსაფრთხოებიდან გამომდინარე, ამის მიღმა უკვე ჩვენთვის გადაადგილება აღარ იქნება უსაფრთხო. რაც შეეხება უშუალოდ ოფიციალურ პირებს და მათ პოზიციას, მათი თქმით ამ ეტაპზე ხანძრის აქტიური კერების რაოდენობა იმაზე უფრო ნაკლებია, ვიდრე ეს ბოლო დღეების განმავლობაში იყო, შესაბამისად ლიკვიდირებული კერების რაოდენობა უფრო მეტია, ვიდრე აქტიური, სწორედ ამის შესახებ საუბრობენ დღეს ისინი. 24 საათის განმავლობაში მეხანძრე მაშველები მუდმივად ამუშავებენ ხანძრის კერებს. ხანძრის კერებზე არის ლიკვიდირებული ზონები, არის ასევე ლოკალიზებული ზონები და არის აქტიური ზონებიც. ამ ეტაპზე ლიკვიდირებული ზონები ჭარბობს აქტიურ ზონებს მეხანძრე მაშველების მიერ. მოხდა ხანძრის კერების ლიკვიდაცია. ხანძრის ქრობის სამუშაოებს ართულებს რელიეფი, სადაც მეხანძრე მაშველები ვერ ახერხებენ ხანძრის კერების დამუშავებას. დილიდანვე ჩართული არის ავიაცია და ავიაციის საშუალებით ხდება მიუდგომელი ხანძრის კერების ლოკალიზაცია და ლიკვიდაცია. როგორც უკვე გითხარით, ჩვენ გადმოვინაცვლეთ ახალციხის მუნიციპალიტეტში. აქ ჯერ კიდევ იგრძნობა, რომ ხანძარი სულ ცოტა ხნის წინ აქტიური იყო, ვინაიდან იგრძნობა, რომ მიწა ჯერ კიდევ ცხელია, ასევე ნარჩუნდება პატარ-პატარა აქტიური კერები, მხრჩოლავი კერები და ქარის გააქტიურების შემთხვევაში შესაძლოა ეს ცეცხლი კვლავ გავრცელდეს, რადგან გარშემო ჯერ კიდევ არ არის ყველაფერი დამწვარი და ჩვენ ვხედავთ, რომ არის ხმელი ფოთლები, ხმელი ტოტები, თუმცა როგორც შესაბამისი უწყებები ამბობენ, მათი თქმით სიტუაცია მაინც ექვემდებარება კონტროლს და შესაბამისად მთელი ძალებით მუშაობენ აქ გარშემო მიმდინარე სახანძრო სამუშაოების განმავლობაში. მადლობა, ეს იყო სანდრო სანაია. ხანძრის რისკები მომდევნო დღეებში კიდევ უფრო გაიზრდება. სინოპტიკოსების პროგნოზით ქარიანი ამინი 29 აგვისტომდე გაგრძელდება, ამასთან თვის ბოლომდე ნალექი მოსალოდნელი არ არის. საქართველოს ზოგიერთ რაიონში ტემპერატურა 40 გრადუსამდე აიწევს, ხოლო აღმოსავლეთ საქართველოში პლუს 36 გრადუსი იქნება. სამცხე-ჯავახეთი, ბორჯომი ახალციხის ტერიტორიაზე შენარჩუნებული იქნება კვლავ მაღალი ტემპერატურა და კვლავ შენარჩუნებული იქნება ქარის სიძლიერე, რაც გამოიწვევს ხანძრის გაჩენას და ხანძრის კერების გადაადგილებას. 28 აგვისტოს შემდეგ მოხდება საქართველოს, როგორც დასავლეთ, ისე აღმოსავლეთ საქართველოს ტერიტორიაზე ტემპერატურის დაკლება. 28 აგვისტომდე საქართველოს ტერიტორიაზე უნალექო და ცხელი ამინდები კვლავ გაგრძელდება. ესე იგი, დასავლეთ საქართველოში 35-40 გრადუსის ფარგლებში ველოდებით, აღმოსავლეთ საქართველოში შენარჩუნებული იქნება 31-36 გრადუსი.
Ოცნებიდან წასული დეპუტატები ისევ ამერიკის საელჩოს აკრიტიკებენ. მორიგ წერილში სოზარ სუბარი, დიმიტრი ხუნდაძე, გურამ მაჭარაშვილი და მიხეილ ყავლაშვილი აცხადებენ, რომ სტრატეგიული პარტნიორის საელჩო ვერ ეგუება საქართველოს სუვერენულ ხელისუფლებას და ასევე საელჩო ყველაფერს იკადრებს ასეთი ხელისუფლების გადასატრიალებლად. შეგიძლიათ უცხოლოდ მოისმინოთ, რას წერენ მოქმედი დეპუტატები. Calbatoni Elchis, bolo ori comentarii, kide vertical, tshadi gahta tu sinam dulesi windgas radicaluri opoziției, radicaluri driste srigisukan. Როგორც ცნობილია, რადიკალური ოპოზიციის მეშვეობით თავსმოხვეული პოლარიზაცია ორძირითად ხელოვნურ საყრდენზე დგას. ესაა საქართველოს მოქმედი ხელისუფლების საშინაო და საგარეო ლეგიტიმაციის არაღიარება. Ამ საყრდენების გასამაგრებლად ნაციონალური მოძრაობა საბჭოური პროპაგანდის საუკეთესო ტრადიციების მიხედვით კონკრეტულ კლიშეებს იყენებს. Am კლიშეებს შორის განსაკუთრებული ადგილი გავრილოვის ღამეს და არასამართლიან არჩევნებს უკავია. Ბოლო რამდენიმე დღეა ქალბატონი დეგნანი სწორედ ნაციონალური მოძრაობის მეშვეობით შემოგდებული ამ მესიჯებით გველაპარაკება. Რაც იმის მკაფიო დასტურია, რომ ეს მესიჯები ისევე როგორც პოლარიზაციის პრობლემა სწორედ საელჩოს მიერ არის მოფიქრებული. Ეგრეთ წოდებულ გავრილოვის ღამეზე ბევრს არ ვიტყვით. Მხოლოდ იმას გავიხსენებთ, რომ იმ ღამით ერთი მხრიდან პარლამენტში საელჩოს ერთი ფავორიტი, ნიკანორ მელია იჭრებოდა, ხოლო მეორე მხრიდან ადამიანებს ნამიზნებით საელჩოს კიდევ ერთი ფავორიტი, გიორგი გახარია ესროდა. Რაც შეეხება არასამართლიან არჩევნებს, ქალბატონმა დეგნანმა თქვა, რომ არჩევნები სამართლიანად არავის შეუფასებია და ხალხში არჩევნების შედეგებისადმი ნდობა არ არსებობსო. Სწორედ აქ წამოსდა ქალბატონ ელჩს, რომ წარუმატებელი რევოლუციური სცენარი და რადიკალური ოპოზიციის ყალბი მესიჯი არასამართლიანი და გაყალბებული არჩევნების შესახებ საელჩოშია დაწერილი. ქალბატონმა ელჩმა ძალიან კარგად უნდა იცოდეს, რომ ეუთო ოდირმა და ყველა სხვა საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაციამ, როგორც 2020 წლის ისე 2021 წლის არჩევნები შეაფასა როგორც თავისუფალი და კონკურენტული, რომელშიც ადამიანის ფუნდამენტური უფლებები იყო დაცული, რაც არჩევნების სამართლიანობის სინონიმია. Termin სამართლიან ეუთო ოდირი თავის ანგარიშებში უკვე დიდი ხანია აღარ იყენებს, რაც საპარლამენტო საგამოძიებო კომისიაში ისფედის ბორდის მაშინდელმა თავმჯდომარემაც აღიარა. Როდესაც ელჩი ნაციონალური მოძრაობის მეშვეობით გავრცელებულ და არგუმენტებით უკვე მრავალგზის განეიტრალებულ მესიჯს იმეორებს, ჩანს, რომ ხელისუფლების არალეგიტიმურობის აღქმისა და რევოლუციური განწყობის ხელოვნურად ჩამოყალიბება მისთვის თვითმიზანია. ქალბატონმა ელჩმა ასევე აღნიშნა ყველა სადამკვირვებლო ორგანიზაცია ამ მრჩეველთა დაშინებაზე, ხმების ყიდვაზე, ძალადობრივ ადმინისტრაციულ რესურსებზე და ეგრეთ წოდებულ კარუსელზე მიუთითებდაო. ქალბატონ დეგნანს გვინდა შევახსენოთ, რომ ყველა ეს თემა საფუძვლიანად იქნა შესწავლილი საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის მიერ. Მათ შორის დეტალურად გამოიკითხნენ დამკვირვებელი ენჯეობის ხელმძღვანელები. Საბოლოოდ დადგინდა, რომ არც ერთ სადამკვირვებლო ორგანიზაციას რაიმე მყარი ფაქტი ამორჩეველთა დაშინების, ხმების ყიდვის თუ ადმინისტრაციული რესურსის სისტემატური გამოყენების შესახებ არ ჰქონდა. Სრულიად სამართლიანად საქილიკო თემადაც კი იქცა ის ფაქტი, რომ ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციები დარღვევებზე საუბრისას ყოველ ჯერზე სიტყვა სავარაუდოს იყენებდნენ, რითაც მტკიცების ტვირთს სრულად იხსნიდნენ. Სრულიად გამოოგნებელი იყო ელჩის მორიგი გზავნილი ისფედის მიერ ხმების პარალელური დათვლის შედეგების გაყალბების შესახებ. ქალბატონმა დეგნანმა ხმების პარალელური დათვლის გაყალბებას უმნიშვნელო სტატისტიკური ცდომილება უწოდა და თქვა, ისფედის მიერ შეცდომის იდენტიფიცირება მალევე მოხდაო. საზოგადოებამ ძალიან კარგად იცის, რომ ერთიც და მეორეც უმძიმესი ტყუილია. Ამასთან შეუძლებელია ამის თაობაზე ინფორმაცია ელჩს არ ჰქონდეს და მხოლოდ უნებლიეთ სრულობდეს. Რაც შეეხება უმნიშვნელო სტატისტიკურ ცდომილებას, ხმების პარალელურ დათვლას იგივე პივიტის აქვს ცდომილების დასაშვები ფარგლები, რაც ისპედის მეთოდოლოგიის მიხედვით 0.7% შეადგენს. ეს ნიშნავს, რომ არჩევნების ოფიციალურ შედეგებსა და პივიტის შედეგებს შორის სხვაობა 0.7%-ზე მეტი არ უნდა ყოფილიყო. ქართული ოცნების შემთხვევაში ცესკოს და პივიტის მონაცემებს შორის დაფიქსირდა 2.4%-იანი სხვაობა, რაც ნიშნავდა, რომ ან არჩევნები იყო გაყალბებული, ან პივიტი, თუმცა საბოლოოდ გაირკვა, რომ არჩევნების ნაცვლად პივიტი იყო გაყალბებული. Რაც შეეხება იმას, რომ თითქოს ისფედის მიერ ცდომილების იდენტიფიცირება მალე მოხდა, ქართული ოცნების ლიდერებმა პივიტის ცდომილებაზე პირველად ჯერ კიდევ 3 ნოემბრის ბრიფინგზე ისაუბრეს. ამის შემდეგ პივიტის თემაზე შედგა არაერთი შეხვედრა როგორც ისფედის ხელმძღვანელობასთან, ისე ამერიკულ მხარესთან. ისფედის მაშინდელმა აღმასრულებელმა დირექტორმა ტელევიზიით ისიც აღიარა, რომ საელჩოს პივიტის ცდომილების შესახებ ინფორმაცია სულ მცირე ნოემბრის ბოლოს ჰქონდა. ასეთ პირობებში სრულიად გამაოგნებელია, რატომ არ მოხდა პივიტის სიყალბის აღიარება 11 დეკემბრამდე და რატომ აგრძელებდა საელჩო პარტიებს შორის მოლაპარაკებების მოდერაციას იმ დროს, როდესაც ის სიყალბეზე უკვე სრულიად იყო ინფორმირებული. ჩვენთვის ამ ყველაფრის მიზეზი ნათელია.
ხელოვნური პოლიტიკური კრიზისი და პოლიტიკური მოლაპარაკებები, რომელიც პივიტის გაყალბების პირმშო იყო. Სწორედ საელჩოს მიერ იყო ჩაფიქრებული და ხელოვნურად თავსმოხვეული. Აქვე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ პივიტისთან ერთად ისპედმა გააყალბა კიდევ ერთი მონაცემი 8%-იანი უარყოფითი დისბალანსის შესახებ, რომელსაც ისპედისავე დასკვნით არჩევნებზე 4.1%-ის მოცულობის გავლენაც კი შეიძლება ქონოდა. Მთლიანობაში ისპედმა ქართულ ოცნებას ხმების პარალელურ დათვლაში 45.8% დაუწერა და ამას 4.1%-საც თუ გამოვაკლებდით, გამოდიოდა, რომ საპარლამენტო არჩევნებში ქართულ ოცნებას არა 48.2%, არამედ 41.7% შეიძლება მიეღო. Შეგახსენებთ, რომ სწორედ ისპედის ფეიგებზე დაყრდნობით ცდილობდა ნიკა გვარამია მის მიერ გაყალბებული ეგზიტპოლი და ამ ეგზიტპოლში წარმოდგენილი ქართული ოცნების 51%-იანი შედეგი არჩევნების რეალურ შედეგად გაესაღებინა. Მოგვიანებით დადგინდა, რომ უარყოფითი დისბალანსის მაჩვენებელი 1%-საც კი არა შეადგენდა. Თუმცა ისპედსაც სიყალბე დღემდე არ უღიარებია. Ასევე სრულიად გამაოგნებელი იყო ელჩის განცხადება ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ორგანიზაცია სირცხვილიას მიერ გავრცელებული პოლიტიკური შინაარსის კლიპის შესახებ, რომლის გამოც ნაციონალური მოძრაობის კუთვნილი ტელევიზიები დაჯარიმდნენ. Როგორც ცნობილია, არასაარჩევნო პერიოდში ტელევიზიებში პოლიტიკური რეკლამის განთავსება აკრძალულია. სირცხვილიას კლიპი კი თავისი შინაარსით პოლიტიკურიც იყო და რევოლუციურიც. Როდესაც ასეთი კლიპის გამო ტელევიზიების ლეგიტიმურად დაჯარიმებას აპროტესტებ, ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ რევოლუციური სცენარი სწორედ საელჩოს მიერ არის მოფიქრებული და დაორგანიზებული. Კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ქალბატონ დეგნანს აღიარებითი ჩვენებისთვის. Როდესაც ელჩი სირცხვილიას უკანონო პოლიტიკურ რევოლუციური კლიპის გამო ტელევიზიების ლეგიტიმურ დაჯარიმებას აპროტესტებს, პივიტის გამყალბებელ NGO-ს ხელსაფარებს, საქართველოს ხელისუფლების საშინაო და საგარეო ლეგიტიმაციას ეჭქვეშ აყენებს და ამ ეჭვის გასამყარებლად არაერთგზის უხეშად ტყუის, სრულიად ცხადია რასთან გვაქვს საქმე. Საელჩო ვერ ეგუება საქართველოს სუვერენულ ხელისუფლებას, რომელიც ქვეყანას ომისკენ არ ექაჩება. ეჭვი არ გვეპარება, რომ ასეთი ხელისუფლების გადასატრიალებლად საელჩო ყველაფერს იკადრებს და ბევრად უფრო მძიმე ნაბიჯებსაც კი წავა, ვიდრე ეს პივიტის გაყალბება იყო. თუმცა დარწმუნებული ვარ, სიმართლით აღჭურვილი ხალხის ძალა ქვეყნის სუვერენიტეტს მყარად დაიცავს და ქვეყანაში არეულობის შემოტანისა და მისი ომში ჩათრევის შესაძლებლობას არავის მისცემს. Paralelurat, deputatebi Evropis 12 punktis shesrulebis gzebze mzhjelobes. Sakanomdeblo organoshi morgi shekhodra imarteba ikribebian saparlamento kontrolis sakitkhebze momshave jgupis tsavrebi. Levan Pantskhabashukebs temas da misgan moismen detalebs. Levan, vin estreba mimdinare shekhodras da ratebebs ganikhilaven monatsilaebi. Იმისთვის, რომ ქვეყანამ ევროპული პერსპექტივიდან უკვე კანდიდატის სტატუსი მიიღოს, აქტიურად გრძელდება საკანონმდებლო ორგანოში სამუშაო ჯგუფებში შეხვედრები. Ამ დროისთვის მიმდინარეობს საპროცედურო საკითხთა კომიტეტში შეხვედრა, რომელიც არის დაკავშირებული საპარლამენტო კონტროლის მექანიზმებთან დაკავშირებით. Მე გეტყვით, რომ ოპოზიციას ჰქონდა გარკვეული ტიპის შენიშნები ინტერპელაციის წესთან დაკავშირებით, ასევე მინისტრის საათის ფორმატთან დაკავშირებით. Ნიაცხადებენ, რომ ეს ფორმატები არის არაეფექტური. ჩვენ რამდენიმე წუთის წინ ჩავწერეთ საპროცედურო საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი ქადაგიშვილი აცხადებს, რომ ძირითად მიმართულებებზე გათვალისწინებულია მოსაზრებები როგორც ოპოზიციის, ასევე არასამთავრობო სექტორის. ეს გათვალისწინება მოხდა იმ მიმართულებით, რომელიც დაკავშირებულია ინტერპელაციის წესზე, ასევე მინისტრის საათის ფორმატზე, და უფრო მეტი დრო ეკნება დეპუტატებს კითხვები დაუსვან, ასე რომ ვთქვათ, მთავრობის წარმომადგენლებს. მისივე განცხადებით, კონკრეტულ შედეგებზე შედეგები შეჯამდება დღეს კომიტეტზე და ამის შემდეგ უკვე პროცესები მთლიანად გადაინაცვლებს საკომიტეტო მოსმენებზე. მთავარი, რაც ვერ შეთანხმდით, არის ის, რომ ქართულისნება შემოეფარგლა პარლამენტის რეგლამენტი მხოლოდ, ანუ საპარლამენტო ზედამხედველობას კი არ ვაუნჯობესებთ, არამედ უბრალოდ პარლამენტის რეგლამენტზე ვრჯელობთ. Რაც ბუნებრივად შეიძლება საინტერესო იყოს, მაგრამ საერთოდ შორს არის პარლამენტის ზედამხედველობის გაუნჯობესებისგან. Იზრდება მთავრობის, ასე ვთქვათ, მოსვლის სიხშირე პარლამენტში და ანგარიშ ვალდებულება, რაც ძირითადად ინტერპელაციის გაზდით შეიძლება გამოიხატოს. ამავდროულად იზრდება პასუხისგებლობა მთავრობის მხრიდან დეპუტატის შეკითხვაზე პასუხის გაცემასთან დაკავშირებით. ყველა მხარეს, არასამთავრობოებსაც, ოპოზიციასაც, უმრავლესობის წარმომადგენლებსაც ამ სამუშაო პროცესში ჩვენ მართლაც დავინახეთ შეხების წერტილები.
იმისთვის, რომ ევროკომისიის რეკომენდაციები შესრულდეს, უკვე რამდენიმე თვეა საკანონმდებლო ორგანოში დეპუტატები, საპარლამენტო უმრავლესობის წევრები და ოპოზიციის ნაწილი აქტიურად მუშაობენ კონკრეტულ მიმართულებებთან დაკავშირებით. დღეს საპროცედურო საკითხთა კომიტეტში მეოთხე შეხვედრა მიმდინარეობს, რომელიც ითვალისწინებს საპარლამენტო ზედამხედველობას და კონტროლის მექანიზმების გაზრდას. Madloba ის იყო Levan Panchava. Ucrainașii sabzolo mokmedebebi gârzeldeba, ocupantebi mteli ghamis ganmalobăși utevdnen ramdenime ulks. Intensivuri ierișebi mdinarebda Kharkovis mimartulebi daiqupa ori adamiani, arian dashavebulebi. Tavdasma gakhorcelda Donetskzec, daiqupa ori adamiani. Ocupantebi Dnepropetrovskze, gradis tipis raketebi tavdasma 9 jer ganakhorceles, dazianda infrastruktura, mosakhleba elektroenergiis gareshe darcha. Apetkebebis khma isboda Mikolaevshec. Manu Gavasheli gagatsnobt upro detalurad, ra vitareba Ucrainis tsalkeul ulks. Andrei, este un talim soplios, ura treba ucrainis, este concretul, certul ziami, probabil e saris, Zaporojie, solki, olki, saat, sunt de bareops, atomuri, electrosat, gulda, romelzec, ramden mesat, este în ganhorțel, da, tau dospada romelzec, ce e cuna. Carcoli, sapt, hai, biama, ze sau prus ucrainis, președinte, Volodimir Zelenski, can marta, som, sat, gurma, istoriis, cam oba și piruela, ceea ce era mușaoba, tum sa sabedni rot, tau dos mișem de gaciai, to sa rezoro sistema, da, agmoi, pra problema, tum sa ucrainis, președinte, mi-i cnevs rom, tavdas mișe de gat ziandeba. Sadguri amitom Ucraina sună dau grundes teritoriis martoara ceheba. Volodymyr Zelenski scan martoiosis ațhadeps rom, sadguri zeunda daușan, saetașor so energiis inspectire bișcupi romel ce este alis sadguri ze arsebul situația, smem acureba și vaxene prom teritoria rusetma hut mart staipro. Დღეს ისტორიაში პირველად ზაპოროჟიეს ატომური ელექტროსადგური გაჩერდა. Საავარიო დაცვა მიმუშავა. დიზელის გენერატორები მაშინვე ამოქმედა, რათა ელექტროსადგურისთვის ელექტროენერგიის მიწოდება მომხდარიყო. მსოფლიომ უნდა გაიგოს, რა საფრთხეა ეს. Დიზელის გენერატორები რომ არ ჩართულიყო ავტომატურად დაცვას არ ემუშავა და ელექტროსადგურის ჩვენ თანამშრომლებს არ ემოქმედათ, იძულებული გახდებოდით რადიაციული ავარიის შედეგები დაგვეძლია. რუსეთმა უკრაინა და ყველა ევროპელი ჩააყენა სიტუაციაში, როდესაც რადიაციულ კატასტროფას ერთი ნაბიჯი აშორებდათ. Მინდა დავარწმუნო ყველა უკრაინელი. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ საგანგებო სცენარის თავიდან ასაცილებლად, მაგრამ ეს მხოლოდ ჩვენ სახელმწიფოზე არ არის დამოკიდებული. Მთავარი ის არის, რომ საჭიროა ისეთი საერთაშორისო ზეწოლა, რომელიც ოკუპანტებს აიძულებს დაუყოვნებლივ დატოვონ ზაპოროჟიეს ატომური ელექტროსადგურის ტერიტორია. Ატომური ენერგიის საერთაშორისო სააგენტომ და სხვა საერთაშორისო ორგანიზაციებმა უნდა იმოქმედონ ბევრად უფრო სწრაფად, ვიდრე ახლა მოქმედებენ, რადგან ატომურ ელექტროსადგურზე რუსული ჯარების ყოფნის ყოველი წუთი არის გლობალური რადიაციული კატასტროფის რისკი. Rachea Heba, Ucraina și Arsebu, Sairto, Surat, Omis, Asot, Hmadza, Meotre, Pres, Rusetia, Agrzeleb, Kharkovis, Dabomba, Agresoris, Tavaris, Amizde, Kua, Ucrainis, Ahmo, Saulet, Nacilia, Dabombe, Bida, Tavdas, Mevi, Grzeldeba, Kramatorski, Smimartule, Bita, Donetski, Solki, Aris, ASV, Rusetis, Ertertim, Tavaris, Amizde, Amastaneta, Chaplinis, Sadguri, Samatare, Kinixis, Sadguri, Daibomba, Sadat, Stashaudnen, Adamien, Gardaisua, Odstahutipiri. На Харківському напрямку термореактивული артилерійით იერიშები ხარკოვის მიმართულებით მიიტანა. ის იყენებდა საფრენ აპარატს საჰაერო დაზვერვისთვის. Slavianskis მიმართულებით მტერმა ჩაატარა საბრძოლო მოქმედებები, რათა შეენარჩუნებინა ადრე დაკავებული პოზიციები. Донецкиის მიმართულებით ოკუპანტები არ წყვეტენ თავდასხმებს. Краматорскиის მიმართულებით მან დაბომბა ჩვენი ჯარების პოზიციები და სამოქალაქო ინფრასტრუქტურა. Მტერმა განახორციელა იერიშები ზაპოროჟიეს მიმართულებით, ასევე სამხრეთ ბუზის მიმართულებითაც, სადაც რუსი სამხედროები ცდილობენ ჩვენი ჯარების წინსვლის აღკვეთას. Შავი და აზოვის ზღვის წყლებში ოკუპანტები ძირითად ძალისხმევას დაზვერვის ჩასატარებლად მიმართავენ. უკრაინელი დამცველები მტკიცედგანან. Ucraina აგრძელებს ომის დანაშაულების დათვას. Generalul procuraturაში აცხადებენ, რომ რუსეთის უკრაინაში შეჭრიდან შეჭრის შემდეგ ჩადენილია 300.000-ზე მეტი ომის დანაშაული. Ამასთან ერთად Generalul procuratura დაშავებულ ბავშვებზეც არცელებს ინფორმაციას. Ამ დროის მონაცემებით გარდაცვლილია 376 ბავშვი და დაიჭრა 733. Madloba ის იყო Vano Gavasheli. Zaporojiez atomur elektrosadgurze da mis garshemo ganxortsielebul tavdasxmebze pasuxisgebloba rusets ekisreba, tumtsa is tsdilobs Ukraina da adaneshaulos. Amis shesghab omis shevstavleli institutis angarishi aghnishnuli. Organizatsiis shefasebit rusma samkhedroeba birtuli obyektis militarizatsia moaxtines, tumtsa Zaporojiez atomuri elektrosadguri shors aris frontis khazisgan. Omis shevstavleli institutis analitikosebi aseve atskhadeben, rom sadgurze tavdasxmebis ganxortsielebashi ruseti ukrainul zalebs adaneshaulobs, magram jerjerobit sandom tkitsebuleba
arț arut genia imis miuhedavadrom tava da controlebs teritorias. Angarishi agnishnulia isitrom rusetis prezidenti isev tsdilobs taviden aitsilos saqovelta mobilizatsia, rasats motsmobs rusetis sheraghebuli zalebis ritskhovnobis mokrdzalebuli zrda. Sancțiile მიუხედავად რუსეთის შტატებთან ვაჭრობით თვეში 1 მილიარდ დოლარს მაინც იღებს. Ამის შესახებ Associated Press წერს. Სააგენტოს ცნობით, თებერვლის ბოლოდან დღემდე რუსეთიდან შტატებში 3600 პარტია ხელითონები, რეზინა, სასუქი, რადიოაქტიული მასალა და სხვა პროდუქცია შევიდა. Ამასთან სააგენტო წერს, რომ ეს მაჩვენებლები შარშენდელთან შედარებით დაახლოებით ორჯერ ნაკლებია. Როგორც სახელმწიფო დეპარტამენტში სანქციების კოორდინატორმა ჯიმ ობრაიამ განმარტა, რუსეთთან ვაჭრობის სრულად დაბლოკვა უძლებელი, რადგან ეს შეიძლება უარყოფით დაისახოს მსოფლიო ვაჭრობაზე. Მისივე თქმით, ზოგიერთ შემთხვევაში ეს უფრო მეტად შტატებს დააზარალებს, ვიდრე რუსეთს. Უცვლელია მიზანი, რომ პუტინმა არ გაიმარჯოს. Ამის შესახებ გერმანიის კანცლერმა მოქალაქეებთან შეხვედრისას განაცხადა. Ოლაფ შოლცის თქმით, ფსონზე უკრაინის სუვერენიტეტი და ტერიტორიული მთლიანობა დევს. Გერმანიის კანცლერმა უკრაინაში მიმდინარე საბრძოლო მოქმედებებს პუტინის ომი უწოდა. Mizani უცვლელია, რომ პუტინმა არ გაიმარჯოს. Უკრაინის სუვერენიტეტი და ტერიტორიული მთლიანობა დევს ფსონზე. Პრეზიდენტმა ბაიდენმა მკაფიო თქვა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები არ მიაწვდის უკრაინას ისეთ შეიარაღებას, რომელიც კიევს რუსეთის ტერიტორიაზე დარტყმების მიტანის საშუალებას მისცემს. Ჩემი აზრით, ეს არის პრინციპი, რომელსაც ყველა უნდა დაექვემდებაროს. Ჩვენ ყოველთვის ვაკვირდებით სხვებს, რას აკეთებენ, რაც შეეხება საკითხს, რომელიც ახლა განიხილება ვიზების გაცემის საკითხს. Ყოველთვის შეიძლება დეტალებს შეეხო და გაუგო რუსეთის მეზობელ სახელმწიფოებს, მაგრამ ეს პუტინის ომია და არა რუსების. Განზოგადება არასდროს არ უნდა მოხდეს. Ევროკავშირს სჭირდება არა გერმანიის ხელმძღვანელობა, არამედ თავშეკავება. Ამის შესახებ პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა განაცხადა. ზბიგნევ რაუს თქმით, ევროკავშირს ემუქრება არა მხოლოდ რუსეთის საგარეო იმპერიალიზმი, არამედ ჩინაგანი იმპერიალიზმი, განსაკუთრებით გერმანიის მხრიდან. პოლონეთის პირველი დიპლომატი გერმანიას სხვა წევრ ქვეყნებზე გავლენის გაზრდის მცდელობაში ადანაშაულებს. Daria Duginas, Romis Papma, Omis Udanasha, Olomis Horpli Utsoda. Ris gamot tsminda saqdis nuncia Ukrainis sagare utsqebashi daibares. Ukrainis diplomatiur utsqebashi Pape Franciskes gamosulis gamo imedgasrueba gamotkves. Ukrainis sagare utsqebashi aseve ganatskhodis rom Omis daqqebis shemdeg Romis Paps arasodes miuktsvea gansakutrebuli quradgeba Omis konkretuli mskhorplisatvis. Dmitro Kulebas ganatskhadebit fakti rom tsminda saqdris nuncio diplomatiur utsqebashi daibares upretsedento movlenas tsarmoadges. Maimunis qovilis amjamindeli globaluri shemtkhovebis 34%-ze meti Amerikis Sheertobul Shtatebze modis. Amis shesakheb jandatsvis msopli organizatsiis direktorma ganatskhada. Tedros Gebreyesusis tkvit, tu Sheertobul Shtatebshi monatsamebi izrdeba Evropashi pirikit iklebs. Jarmos khelmzghvanelis ganatskhadebit autslebelia shesabamisi zomebis gatareba da strafi vaktsinatsia. We recognize and celebrate the diversity. Especially. Imisatvis rom statistikis kleba shenarchundes autsilebelia damokidebulebis shetsva da vaktsinatsia miuhedavad amisa 10-ze met kveqanashi dafiksirda qovel qiras shemtkhovebis ritskhvis zrda. Qolaze meti fakti Sheertobul Shtatebshi gamovlinda. Amjamindeli globaluri shemtkhovebis 34%-ze meti soret Amerikis Sheertobul Shtatebze modis. Ისევ საქართველო ხანძარი იყო გამიცოფილ ძველ აბაშაში, ცეცხლი თხილის პლანტაციას გაუჩნდა. Ხანძრის შედეგად დამწვარია დაახლოებით 6 ჰექტარი მიწის ფართობი. Ფლობელ კომპანიაში განაცხადეს, რომ ცეცხლი თხილის ძველ პლანტაციას გაუჩნდა და სავარაუდოდ ზარალი დიდი არ იქნება. Ხანძრის გამომწვევი მიზეზი ჯერჯერობით უცნობია. Ცეცხლი მოედო დაახლოებით 26 ჰექტარის მასივს, თუმცა აქედან ძირითადი ნაწილი ხანძრის იყო დაახლოებით 6 ჰექტარზე, რომელ ფართობსაც არულებით დაბალი ნარგავობა იყო და ძირითად ნაგავსაყრელად ვიყენებით. რა, ანუ განასხლავი ტოტებისგან იყო დატვირთული და ასევე მან ძარალი არ იქნება დიდი. 5 დღეა ძარი ძლიერი ქარი, მაღალი ტემპერატურა და პროცირება შეიძლება ნებისმიერ ამის გამოიწვია. Შეიძლება ყოფილიყო ნამწვავი სიგარეტის პატარა ალი და ნებისმიერი რამ.
Samegrelo Zemesvanetis sahamtsepo rtsmunebuli zugdidis mertan ertad Niderlandebis samepels elchi shexta ganekhiles regionshi mimdinare proektebi da samomavlo gegmebi. Niderlandebis salchos finansuri mkhardacherit samegrelo Zemesvanetshi khaltamerts zaladobis tsinaagdeg proekti khortseldeba amestan. Diplomatiuri tsarmomadgeloba regionshi garemos datsvis da soplis meornobis mimartulebit mushaobs. Am văzut că sunt proiecte noi, sunt sail, sunt echipe de tahorțele, sunt regiuni, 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 გამოკვეთით გარკვეული სფეროები, როგორც ეკონომიკის, სოფლის მეურნეობის და სხვა მიმართულებით, სადაც შეიძლება თანამშრომლობა და დავსახით სამომავლო გეგმები. მოხარული ვარ, რომ დღეს ვიმყოფები სამეგრელოს ზემოსვანეთში. ეს ჩვენი პირველი ვიზიტია. ჩვენ შევხვდით ადგილობრივ ხელისუფლებას, სამოქალაქო საზოგადოებას და დავსახეთ ერთობლივად განსახორციელებელი საქმიანობები. Ჩვენი ძირითადი მიმართულებებია გენდერი, ქალთა უფლებები, ადამიანის უფლებები, ასევე მნიშვნელოვანია სოფლის მეურნეობა. ნიდერლანდების გამოცდილება კარგად არის გამოყენებული სამეგრელო ზემოსვანეთში და ჩვენ მომავალშიც ვაპირებთ ადგილობრივ ფერმერებთან ვითანამშრომლოთ. Მოდი დავიკარგოთ ვიზიართან ერთად. Ცნობილი მასშტაბური პროექტის ფარგლებში ქუთაისში 200-მდე ინფლუენსერი ჩავიდა. Შერჩეულ ბლოგერებს ავიაკომპანიისგან უფასო სამგზავრო ბილეთები გადაეცა, სპეციალური ჩარტერი აბუ-დაბიდან აფრინდა და დანიშნულების ადგილი აეროპორტში დაშვებამდე უცნობი იყო. იმერეთში ჩასულ ინფლუენსერებს სხვადასხვა პლატფორმაზე თვალს ჯამში 30 მილიონი გამომწერი ადამიანებს. Meydan Kutaisi masminzlobt viziar Abu Dhabis aprobirebul marketingul kampaniyas, romelsats khvia daigarge viziartan ertad. Proekti gulisnobs tavis shinaarset imas rom blogerebma 200-ამდე blogeri, romelis chamovida Kutaisis aeroportshi daprinamde, aritsobden tu ro amimartulebit mofindavden. Aghsaghnishnavia is fakti rom es aris sakartvelos istoriashi qvelaze didi mskavsi tipis proekti, rodesats andeni 20-ze meti khveqnis tsaromadgeneli influenceri erdroulad stumrobs ერთ ლოკაციას, ამ შემთხვევაში ქუთაისი იქნა შერჩეული. სამი დღის განმავლობაში ისინი მოინახულებენ იმერეთის რეგიონის ღირსშესანიშნაობებს, ყველა იმ ადგილს, რომელიც ტურისტულად საინტერესო იქნება მათთვის და მათ გამომწერებს, რომლებიც ჯამურად 30 მილიონს შეადგენენ, მოუყვებიან ჩვენი ქვეყნის კულტურის შესახებ და გააცნობენ საქართველოს. ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა, ახლო აღმოსავლეთის ბაზარი სრულიად ახალია ქუთაისისთვის, ჩვენი აეროპორტისთვის და იმერეთის რეგიონის. Actually this is not my first time to პირველად არ ვიმყოფები საქართველოს. ჩემი პირველი ორი ვიზიტი თბილისში იყო და აღფრთოვანებული დავრჩი. ეს ჩემი მესამე ვიზიტია საქართველოში. არ ვიცოდი სად მოვდიოდი. დანიშნულების ადგილი უცნობი იყო და მხოლოდ დაშვების შემდეგ გავიგე. მაგრამ გრძნობა მქონდა რომ მშვენიერ ქალაქში მოვდიოდი, როდესაც მთებსა და ლამაზ ბუნებას გადავუფრინეთ. ძალიან მიყვარს საქართველო. მე ეგვიპტიდან ვარ და ჩემი საყვარელი ქვეყანა საქართველოა. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. Პირდაპირ ეთერში დავბრუნდებით სამ საათზე, მე დროებით გემშვიდობებით.